სიახლე საქართველოს ბანკისგან. ამიერიდან შენ შეგიძლია იქონიო პირადად შენი შექმნილი Lovecard-ი. საკუთარი ან არჩეული დიზაინით. აჭვირთე სურათი ან აირჩიე დიზაინი Lovecard G-ზე და გადაიტანება რაზე ის ვინც გიყვარს ან რაც გიყვარს. 1 სექტემბრამდე. გადაიხადე Lovecard-ით რაც შეიძლება მეტჯერ და მოიგე 5 პრიზიდან ერთ-ერთი. ორკაციანი საგზური ტაილანდში. ფოტოაპარატი, ლეპტოპი, მინი კომპიუტერი, smartphone. Lovecard-ი. Ira dat sheni shekhnili barati. Sakartvelos banki.